ანუ იცი რას ვერ ხვდები? საცობში როდესაც გახარ, ანუ რატო იყურები საცობში, აი სადღაც 1 კილომეტრში რა ხდება ბოლოს, ანუ ხო შეგიძლია ზოლში ჩადგე ისე რომ საბურავი ზოლზე არის დგეს და პროსტა ანუ დაელოდო რა ჩვეულებრივად რა და რაღაც სიგიჟეები არ აკეთო, რომ ეს რაღაც ნახევარი მანქანა რო გვერდზე ყავს გადმოწეული და აკვირდები, ანუ იქ საცობში რა ხდება, ანუ აი ეს ქაოსია პროსტა სხვა არაფერი. რაც აი აქ ხდება, ანუ ზოგი აქეთ არის, ზოგი იქით არის, ანუ ყველა რო თავის ზოლში იდგეს იდეაში. აი ვაფშე არ იქნება პრობლემა რა, ყველა ივლის ჩვეულებრივად, მაგრამ აი პროსტა რავი, აი კადრში კარგად ჩანს მე მგონი, რომ საგიჟეთი არის რა. იმიტომ რომ ვინც მარჯვნივ უხვევს, ყველა აი ამ ზოლიდან, სადაც ეხლა მე ვდგავარ, გადადის მარჯვენა ზოლში.